დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ნათიელ გოცაძე, საჯარო მართველობის დოქტორი და კომუნიკაციების სპეციალისტი. ეს უნარი ძალიან ბევრ ადამიანს აქვს თვითნაბადი. შემდეგ ეს თვითნაბადი უნარები უკვე ძალიან კარგად ვლინდება პროფესიულ, ასე ვთქვათ, საქმიანობაში. ჩემი ვარაუდით, ცხოვრობ ქვეყანაში, სადაც თუნდაც იგივე კომუნიკაციური უნარები განვითარების პროცესშია. არსებობს ერთი ძალიან კარგი სიტყვა, კონგრუენტულობა, და რას ნიშნავს ეს? როდესაც ჩვენ ნაზრევი გადმოდის არავერბალური კომუნიკაციის სახით, ანუ სიტყვები, და თან ახლავს სხეულის ენა, ანუ არავერბალური კომუნიკაცია. შორს რო არ წავიდეთ, ალბათ საკმაოდ ლაბორატორიულ ცდებს ატარებ ოჯახში. იმდენად გახსნილი ურთიერთობა გვაქვს ყველას ოჯახის წევრებს, რომ რეალურად არც არის საჭიროება იმისი, რომ რაიმეს ამოცნობა გვჭირდებოდეს.